მოგესალმებით, ალბატონებო და ბატონებო. მოგესალმები პარტიის ლიდერებს, საქართველოს ხელისუფლების ლიდერებს, საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებს. მოგესალმები ღრმად პატივცემულ სტუმრებს, ჩვენი საზოგადოების გამორჩეულ წევრებს. მოგესალმები ჩვენს თანამოქალაქეებს, რომლებიც ტელევიზიით ადევნებენ თვალყურს დღევანდელ ღონისძიებას. ყველას, ვისაც გული შესკივა ჩვენს ქვეყანაზე განურჩეულად პოლიტიკური კუთვნილებისა თუ შეხედულებების. მივესალმები ქართული ოსნების 40,000-ზე მეტ წევრს. ჩვენი დღევანდელი ღონისძიებით იწყება საარჩევნო კამპანია. თითოეული პოლიტიკური პარტიისა და მოქალაქის პასუხისმგებლობა უზრუნველყოს სამართლიანი და მშვიდი საარჩევნო გარემო. ქართული ოსნება ამისათვის ყველაფერს გააკეთებს. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები არის არჩევნები იმის შესახებ, თუ როგორ უნდა გაგრძელდეს ქალაქებისა და რეგიონების განვითარება. როგორ უნდა მოწესრიგდეს ინფრასტრუქტურა და საზოგადოებრივი მომსახურება ქალაქებსა და სოფლებში. როგორ უნდა გაუმჯობესდეს ქალაქგეგმარება, საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ეკოლოგიური გარემო. როგორ უნდა განვითარდეს ადგილობრივი საგანმანათლებლო, კულტურული და სპორტული ინფრასტრუქტურა. როგორ უნდა გაფართოვდეს მუნიციპალური სოციალური სერვისები. მომდენ ორი თვის განმავლობაში ჩვენი პარტია ქართული ოსნება დემოკრატიული საქართველოს საზოგადოებას გააცნობს ხედვებსა და გეგმებს თითოეულ ამ საკითხზე თითოეული მუნიციპალიტეტის მიხედვით. ამავდროულად ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს აქვს პრინციპული პოლიტიკური დატვირთვა. ჩვენთვის მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ მივიღოთ მყარი პოლიტიკური მხარდაჭერა საზოგადოებისგან. მივიღოთ ყოველი მეორე ამორჩეული ხმა ამ არჩევნებშიც. დარწმუნებული ვართ, 2 ოქტომბერს ქართული საზოგადოება კიდევ ერთხელ ეტყვის უარს პარტიებსა და პოლიტიკოსებს, რომელთა საქმიანობას წითელ ხაზად გასდევს დემოკრატიისა და სამართლის უზენაესობის უგულებელყოფა, ადამიანის უფლებების უხეში ხელყოფა, ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების დათმობა, სიცრუე და ღალატი. ვჯერა რომ კიდევ ერთხელ გამოიმარჯვებს სიმართლე სიცრუეზე, ღირსება უპრინციპებაზე, ერთგულება ღალატზე, ჰუმანურობა და პატრიოტიზმი ადამიანის სამშობლოსა და ეკლესიის სიძულვილზე, სინათლე სიბნელეზე, დასავლეთი ჩრდილოეთზე. ეს გამარჯვება არის აუცილებელი პირობა იმისათვის, რომ გაგრძელდეს ჩვენი ქვეყნის და მისი დემოკრატიული სისტემის შეუფერხებელი და სტაბილური განვითარება. ხოლო ამ პირობით არის შესაძლებელი ავისრულოთ თითოეული ჩვენგანის ქართული ოცნება. საბოლოოდ დავძლიოთ სიღარიბე, გავხდეთ ევროპული და ევროატლანტიკური ოჯახის სრულფასოვანი წევრი, დავიბრუნოთ ოკუპირებული აფხაზეთი და სამაჩაბლო, ჩვენი აფხაზი და ოსი დები და ძმები, მივახციოთ საყოველთაო ეროვნულ ერთიანობასა და კეთილდღეობას. სიმართლით და ხალხის მხარდაჭერით ერთად გავიმარჯვებთ საქართველოს წინსვლისთვის. ალბატონებო და ბატონებო, სიტყვას გადავცემ ადამიანს, რომელმაც ძალიან კარგად იცის პატრიოტიზმის, სამშობლოს, ღირსებისა და ერთგულების ფასი. სცენაზე ვთხოვ ჩვენი გუნდის გამორჩეულ ლიდერს, საქართველოს პრემიერ-მინისტრს ირაკლი ღარიბაშვილს. ხოლმე